Adriana. Ah, dar cum te-am zis? Cum te vreau să fii cu Adam și asta? Mai ești acolo amică? Nu arat, am luat. Acolo la rând și de. Acolo am Mihai Dragin. Ce-mi dat, calva domnul Elena. Ce mișul îți da brune la mine? Îmi vreau ca un grătură, calva domnul. Păi mișul, dar ea... Fii, ca să-i dăm oricum. Om și mă. Om și mă, vreți. Mere, cu dar îmi dea altă vreți. Mințoale, să arbui brune. Ce mișul îți ne-a vrăvit, dar îi neva să-ți are. Neva-ți, ahazi, de ce scădea și-mi da gaiță, mințoale. Mere, gata să o vreți, domnul Zaborul, să te vreți. Abhazi, bici, dar... Ce mi-e? Rău? Ce mișu din așa ție? Au luat cu prunetei. Vă așa ce pot, că e negură de asta. Meriți, dacă m-ați medică. Ce mișu din culelia? Ce mișu din așa ție? Păi la e grea, mă. O, da, mi-i zi, dar nu leva mie. Mi si sa plavi mi da ručem svoje biti. Mi si cu nebi izdadu u neba mi. Evo je napreći da ga je pare. Pravo? Tvojem zemlji prešao devri mi čani mi da ga je tu nebi, jer tabi jan caš. Već da me hvala. Da li ja didi druga kad su mi hvala? Ja sam i čeli mi, jer to je druga rase. Narad, vam ću vidi, to je redaktor. Druga rase, Bos. Zavljam to. Hanna hanu bonijaro, Ești să o bunie, gazu. Han bunie, colot, țutevi. Țalian, colot, damnă. Da, vă, primi, cred. Imediat, imediat, ramțin. Ei, cam ce-a fapt, ce mișuri, ca ești? Da, le-am vreau să-mi fac, mă gram, dar la țin cândva. La mirec. Thank you.
უკვირაში დედამ გაქვს. სამი ნისტროში სწავლობ მე. რაღა დროზე გამბავია? ძალიან დიდი დროა გასული. ესე იგი არაო? თავა ეგრე გადაჭიდა ძაა. ხომიც ყველაფერს გავაკეთე ხომ ეს საქმე გამოგდეს. შენ რა გონი? შენ ზენაძება ნერვიულო? ერთად ვარ გასდილები ბოლოს და ბოლოს. ვერც იმ აფხაზებთან მოახერხე შენ ფოტოგრაფში. ოკეი, კარგი, მე აღარ მიხსენი. მაგათი ჩარევა საქმეში არ გამომა, საშიში. ამ საქმეზე არ მუშაობ. ხო, მაგრამ არ გამომა, დეილი არა. იმ დღესაც ვიღაც ვიღაცების ნომერი რომ გამომართო, არც ეგ მომეწონა. შენ რაღაც გაქვს ჩაფიქრებული. რას გადამენდი? თავი დამალე. შენთვის წნარი. შენ იცი მე რა მომდა. შენ იცი მე რა მომდა. რატო შენ კაკადო? რატო საფლავის დაბრუნდი? როგორც ეს ყველაფერი ისე უნდა გამოვიდეს. ყველყოფ ამდენი უბედურებები. რატო სულს გაფიცებ მე? რატო სულს გაფიცებ შენ ამ საქმეში არ ჩაერე? ეს ქალის საქმე არ არის. თანაც ეხლა შეიძლებაებით კარგი ხარ. შვიდა. წნა. შენ რომ იმ ამონტობობამ შემოგიბრუნოს. აუს მოიგო. არჩევე. შენ ჩაიდალი. არჩევე. ვა. ჩვენ შეპარებული გოგო. როგორ ჩემოსალყარებელი მე მასწავლებ. რა შეიძლება მოვისმინე? მაგალია დაურა. გაჩნია ვინდა. აი ამ ბაჟბატონმა თუ გითხრა არაფერი არ უნდა გაუჭირო. როგორ ხარ ლაურა? შენზე გაცილები უკეთეს. მე დაგამაგებინა რა დავუშავი ამ გოგოს ისეთი რომ დემდე ვერ პატიოსი. ელენე როგორ უძლე ბამლოს ამდენ ხანს? კარგი ლაურა, ხედავ. ლექსო უკვე დიდს. მაშ. მაშ ლაურა, შეყარებული დავთო. თქვენც ხომ გითხარით ელენე, აღარ გახსოვ? აღარ გახსოვ შენ. ეთყობა დამარცხ. თქვენ შეყარებულიც არ ვარ ჯერ. უბრალოდ მომწონს. ვინაც შე. ახაურია, ამ ქალაქშია დაბადებული და გაზრდილი. ხოლო დედ ხიბლებს? ვიცოდი რომ ამას ვკითხავდი. რატომ არ მომხიბლავდი? კიდევ რა ღირსებები აქვს გარდა იმისა, რომ ამ ქალაქშია დაბადებული და გაზრდილი? კიდევ? ისეთია, კაი ტიპია. ეს, ეს ჩემენაზე როგორი იქნება შვილი? დაახლოებით ჩემნაირი მე. აბა ბიჭო შენნაირი. არ თავის თავში დაჯერებული და ძლიერი. სიმღერა თუ იცის? რატომ მეკითხები? ისე რაღაცები მეც მახსოვს. ელენე მას უთხარი ამას რომ გაჩუნდეს ლექსო. საკმარისია გეპოთა შირო. ეგრეა. ეგრე. მერე წელი სიყვარულის გახსენება ყოველთვის უხერხულობას პატებს ხო? არ ვიცი მღერის თუ არა, ამას შეძის მნიშვნელობა არა. კიდევ გაკეთე. ჯერ არ მინდაში. ჯერ ხომ არ შეიძლებაა. შენ რო შეგიყვარდება მე რაღაცა. ჯერ არ მიყვარს, თან გონი ჯერ არც. თავადია, შენ იყო შვილო ბედნი. მაგას რა უჭირს? და გოღლილო შურიც კდები არა? ეს ბავშვი რა და გაიზარდა. ისე ვიქაა ჩაჩენი. იქნე კი არა შენ ხარ ჩაჩენილი რომ ვეღარ გამოე. აღარ შემიძლია გაჩები. თავი ამარტია, აღარ შემიძლია. ხანდახნ ბამოწ, რომ არ დამისიანი შვილი.
Ce? Hai să ia rinelul de... Mi-a pus să nu să-ți dau lui. N-a făcut nimeni, îți am să și dau lui mai ce n-a rinelul. Lisbeth? Romeli? Ara Eleni ara? Da vei tu cum? Eleni mă spăniți la mine. Sicuarul, sadar, sicuarul! Sicuarul, țarșul, talentat, gacărea!
Da, suara kadar çeni yakar da emi sarılır. Bu sik var bu, bir adı kokur. Da koru bak, rahatım da, var ya. İçek be, içek be, çuvak amı saçı bile bu da, kanda kalma inçe mamçını yedik ol be. Es sarmut genat. Oğuk, kroşe be. Damek, damek. Da, tu ki mai izmel de bak. Bu an garo, da çema. Ay, ay şey dinin. Şey dinin de cadosunu bilirtin. Eskan de bir tane işare bir samo tutuysa. Metriton, şey o agro, dedikliğiniz sinda. Akla, kroşe bakımda mokridu. Ve asıca. Samo tutuysa çanda han. İse tipçota gibi. Dumnezeu, tu, ce mi s-a n-a, m-a trăuat ce-a uvăr, dar ce-o și. Ihi, ai. Eu e tine și aveam când ce mai pe era. Da, știi, zic, o ce ai fanatis? Rale, ce nu mi te. Ce-ntuiesc. Ce-ntuiesc, arată. Viciu când? Marcu, ai ca uvia? I ca uvia. Rați, oam ca morica. Sume ca uvia. Ese ni marchas. Sui sumic kios. Rodi si kak, polo si. Ets amu ra vicepos, a? Mes vachuke! Ise ti, tu alebigas. Rodun stolies. Davac gamaxen. Gipaz. Rastan mövüldüğünde Gogustu Sivarlı'a, Sivarlı'a, Sasaksı'na da iyi. Şentudam çildedir ya. Ben razıyım, Sulavlar. Ayla kaçış için neşe gevur medyum, neşe indi var. Martıra Gipar var. Bravo! Bravo! Şentudet adam yeri bu. Estar bu gene oturu. Metti girda bizlere kendini badı. Ai da, Laura, da, gândi-ți bine, da. Are tiro, patara. Are tiro. Cum ruba, e spui la fel. Dar să ai tot dat, cum ruba, e spui la fel. Eu mesaj și tale. Ai da, da. Voi-ți-o da. Voi-ți-o da. Ești la urmă, ca să iei de motivare. Maestro, muzica! Dacă, Laura, vei să ai tot dat, cum ruba, e spui la fel. Să-ți acum arăși.
ნებიში. აკაციების ხება ჟიბობს. იქვი აქ სადმე. აკაციების ხევაში? და ამაზის სამოქმედო თვალიერებინებს მოეწონათ.
გაწელი. აქ რომ მოვიდოდი. გზაში ოთხად გაწელი ფულცელი ვიპოვე. ჩიტები კენკაკუ. და წამოვიდე. შენ რა ქვიაში რომ? მე გიომქვია. გიო, ხო. გიო, შენ ბავშვობაში მიჩხუბიაში რომ? კი, როგორ არ მიჩხუბია. ხელი თუ მოქმედებია? მოქმედია. დედას გაუგია? ხან იგებდა, ხან მოედა. დედა მოიგებდა, რას მიუგნებდა? წევრიდან გაცხავდა, მეჩხუბებოდა. არა, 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 ასე არ შეიძლება. ეს არ შეიძლება. ეს ლექსი სულ სხვა რამეზია. რაზია, ქარბატონო ელენე? ეს ლექსი სიყვარულის. დეი. ლექსო, დაჯექი და გაკეთილი არ შემაწყვეტინო. დაჯექი. მომისმინე. თვალ რომ წახვიდე, დაიცლება ჩემი ქალაქი. უშენოდ გული ვერ გადმოწეს ციდან ბარათებს. იყოლე ჩემი ამბელოზის ცხელი ალალი და წევლის ნაცვლად სიყვარულზე ელაპარაკი. საკმარისი, დე. საკმარისი. მერე ქალბატონო ელენე. ჩემ ლექს აუცილებლად დავამთავრე ზღვის პირას. ხო დამიჭებ, დე. ემენე ვერ ჩვენ წავართ და მე ხვალ მომ. როგორც გინდა, ლავა. ხო დამიჭებ, დე. ლექსო, ზარი დაეკეს ლექსო. ხო დაწერე, წამოს ხო დაეკე. დაეკეს ზარი ლექსო. შეგაბერზეინი, და შეგაბერზეინები. ზარი დაეკეს ლექსო. Thank you.
ცოლი. აი რა ცოლი ჩემო. სიყვარული. აი ქეთი რეებზე მელაპარაკე. აი აი ქეთი. კარგა. მოგვიანებით დარეკე და ელენესაც დაელაპარაკე. ბავშვს აწოცე. კარგა. სხვაგან მოხმენდე. როგორ? ისე. რას ამბობ, საფიყავი? როდის? ისის. გაჭფული რომ მოსულ. მაგის შემდეგ უფრო აუწია. მიდი და გიჩ. ნორმალურად ლაპარაკობს. მიდი და ნახე. არ შემიძლია. მე შემი. ისი გეშინია მეტი რაღა უნდა. შენ როგორ ხარ არ გეშინია? მე კარგად. ხარები გობს და სიე. ხარები არა ის კარგი და. ფული ნახე. და ფული. ხო, მომად ფული. ეგ გუში და დღეს მოგროვის არ გავს. რისთვის აგროვებს. შენ დეტექტივი წოდი. შენ რაღაც იცი და მე არაფერი არ ვიცი. დაიფიჩუნე. ეფიცები არაფერი არ ვიცი, მაგრამ ის კი დანამდვილები ვიცი, მარტო აღარ უნდა დავწერო. ეგ დიდი ხანია ვიცი მე. შენ რა შვი? და ვიდე ფანეც შენ და ის. იმას სახელი აქვს. კი, და მე რომ ინტროს კეჭები გაჩვი სათვა. აგე ბილიკში ჩამაწებები ნაე. იცი ის მათხოვარი ისევ შეგდა მე და ბილიკს. ვიცე კენჭები მოგცა და ალბია. როგორ ყალბი? ხოლმე ამოყარე ბილიკები. ყვარზე აღებული ყოფი. ჩვენებული კია. ხოლმე შენ მართლა იკავრიგებდა რა? შე რა აგეგონა? ე ლაურა, თქვენ დაიგერა. სასტიკი და დაუნდობელია ეს ცუდი სოფელი. აი ჩვენ ზღვის სულის კი ხო? ლექსო მე უნდა წავიდე ლექცია მეწყება. ხოდი შეგატონ ის ქალი ამდენ ხანს ხეში. ხო მოვა და ერთი კვირა სულ მე ვიქნები. ჩემი დახმარება ყველა ფეში ჭი. მაინც რაში. არა ფეში. და ყველაფერი კარგად ყოფს, ახლა ბეჭეთ ფეზე. ბეჭეთ? ხო, ჯერ ის ტერას ვაყო. სადილი მაცი ვარ შეალექსო და შენ წამი. კარგი. ლექს. ვინ მოვიდა შილო? იმ დამასრულო და რატოა? რატო? ხო შემიდა. რამდენი ხანია განმოდები შილო? რატომ არ მიდის? ისე. სტუმარს. სტუმარს ველოდი. ფულს რატო აგროვებ დედაი? სტუმარს ჭირდება. ვინ არის ეს კაცი? რა უნდა შენ? საიდან იცი?
Ne gvalimo ovem zadnjim.
მაგრამ რა და უნდა მოვხატო გოდიში რა უნდა თომასა ერთი გოგო შენ უნდა იცნობე თქვენი უნელი რომ იყო ეს ძმაკაც რომ უყარდა ალფას ის გოგო სადაა ვინ გოგო ლაურა არ ვიცი ჩვენ ყველა დავიწყეთ კარგი ეცავდი და შეგიმედი ეჭვიანიკა და ამ ახონს ახსად გაათმოვე ამ ქალის მისვე იქნება ცნობი ბიჭო შენი სახელი მაინც მითხარი რა ქვია ბაკი აი მეკი ბაქსო ფას. დიდი კლიჩკაც კი მაქვს. ბურატი. წვერი დრო მოაყვე კომენტარებს, ა? არ გახსო? ეს არის
ეს არის მიწამე თბილა. ხედა, ჩემში სპირზე ილები ამოსული. ის ამბავი მინდა გიამბო. იმ ბოლო ღამის ამბავი. სამამოი. ინდრეს საუფრად მშვიდი იყო ყველაფერი. მთელი დღე თითქოსაც არ გავარკვნილა. ჩვენთან ოთხი ჩემი ბიჭი, იმისი ორი მეგობარი და ერთი ძლუს. ომის დროს გაიცნეს, საომრად იყო ჩამოსული. რუსმა დაბადების დღემ ახო გვიან გაგვიმხილა. ჩემმა შვილმაც დედა მაინც ღამე უნდა გავატენოთ და სუფრა გაჩალოთ. კაში ეს ის და ვიდან შეიშა ჩემებმა აყვნენ ამ ღრიან ცელში ამდენი ხმის და აღლი დახაცუ ღამენათევე მერე ეს რუსი აღდგა ავტომატი აიღო და აივანზე გავიდა იმდენჯერ გაისროლა რამდენი წელიწადში ჩამოვნედა ყველაფერი და დაიწყო ჩემთვის ყველაზე საჭიროი ომი. შემოწმე ქართველები ეზოში. ატეხეს სროლები. ის ღამობასარი ერთისთვის დამეწა არ მომიკლა შვილებეთი რო იქვე. ჩემს ფეხებთან მოკლა. და ხმაც ჩამიწყდა. ჩვენი სახლი დიდხანს ომის შუაგულში იყო. ბათუ დაჭრა. ჩემი შვილის უბეს. მინდა რომ ის ჩემ სახლში მოვიდეს. მე ბათუმ გადამარჩი. მეორე დღეს კი ორი მიცვალებული ყავდა საპატრონებელი. ჩემი შვილი და ისი მკვლელი. ამიტომ დავასაფლავე ერთად. დავიფიცე. სანამ შენ არ მოკვიდოდი, ხელს არავის დავაკარებინებდი. გიჟური სურვილი მკლავდა. შენ უნდა მოსხურთავი ჩემთან უხლის ჩოკი და პატიება გეთქვი. ჩემი სახლის აიღარს
ათაში ჩვენი შვილები პოლია და ისეთი მრები. სიცოცხლე რომ მარტო სიზმარიებს. სიკვდილით რომ მარტო მონაკრება იყოს მეტი არ არის. ბაპაკიეთ შვილი. ბაპაკიეთ რომ ვერ ვისწავლეთ უთქვენო ცხოვრება. ხანდახან მიგივიწყებთ და გველინინე. გონია ცოცხლები მართთან არ გაგვაპატი. ერთმანეთის შეხვედრა რომ გვეზარდა. ერთმანეთის საუბარში რომ დაუბრუნდა. ვაპატი ამდენი ხანსიჩი. ვაპატი შვი. მე ვერთი ვერ შევძე. სიზმარი ვერ შევძე. სიზმარი. ბათუ. მოდი მომეხმარ. ხელი არ ახლო ჩემი შვილის საფოს. წლები შენი შვილის ძულები და წაფიები. ხომ ეს კი უნდა? არა. რატი აქ დარჩა? ეს რატის სახლი. რატის მიწა. Thank you.
Thank you.